სახელმწიფოებისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ თემა მე ნანა რობაკიძე ვარ. ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ და სოციალურ პროცესებს ჩვენი ტელევიზია და გადაცემა თემა პერმანენტულად აშუქებს თუ ქრონოლოგიურად მივყვებით დღევანდელ პროცესებს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ნიკამელიას 30,000 ლარიანი გირაო შეეფარდა და სასამართლოს განჩინებით ვალდებულებები დაეკისრა. მამუკა ბახტაძემ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პრეს-კონფერენცია გამართა და მას შეკითხვები დაუსვეს სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია თოქ-შოუს წამყვანებთან ამ წუთებში მართავს შეხვედრას. აქცია მიმდინარეობს პარლამენტის წინ და უკვე მერვე დღეა. ისინი მოითხოვენ შინაგან საქმეთა მინისტრის გადაყენებას. შესრულდა რამდენიმე მათი მოთხოვნა, ერთ-ერთი დაკმაყოფილდა ირაკლი კობახიძე, პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა თანამდებობიდან, ასევე დატოვა დეპუტატის მანდატი ზაქარია ქუცნაშვილმა. პროპორციული წესით საარჩევნო სისტემა მივიღეთ 2020 წელს და ასევე მივიღეთ ნულოვანი ბარიერი. ამ წუთებში ჩემი კორესპონდენტი ეკა შალამბერიძე, რომელიც გახლავთ თემის კორესპონდენტი, ამზადებს სიუჟეტს. მან მთელი დღის მანძილზე ეცადა მოეპოვებინა მასალები, თუმცა ჯერ კიდევ რადგანაც არ იყო დამთავრებული შინაგან საქმეთა მინისტრის პრესკონფერენცია, ჩვენ ვერ მოვახერხეთ ბოლომდე. ამომწურავად მოგვეწოდებინა თქვენთვის მასალა. შესაბამისად ვიწყებთ გადაცემის მეორე ბლოკი, რომლისთვისაც უნდა დაგვეთმო და მოვიწვიეთ პირდაპირ ეთერში სტუმრები. მე მინდა წარმოგიდგინოთ ისინი: ქეთა ჯალაღონია, გიორგი ვაჩიბერაძე, ვახტანგ პაპუაშვილი, ამბერკი რუხაძე. ისინი გახლავთ ტორპედოს ქუთაისის გუნდის, საფეხბურთო გუნდის ტორპედოს გულშემატკივრები, როგორც ქუთაისიდან, ასევე თბილისიდან. მოგეხსენებათ, რომ ტორპედოს აქვს მრავალწლიანი, ფაქტობრივად ერთ საუკუნეს მიუახლოვდება ტორპედოს მოღვაწეობის ისტორია. საქართველო და კონკრეტულად ქუთაისი ყოველთვის იცავდა თავის კულტურულ მემკვიდრეობას და მე ვთვლი, რომ ტორპედო კულტურულ მემკვიდრეობად შეიძლება ჩაითვალოს. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს, როგორც გამარჯვებები, ასევე დამარცხებები ძალიან ბევრი აქვს ტორპედოს და პირველი, ასე ვთქვათ, არენაზე გამოსვლა ტორპედოსი არის ჩანიშნული 1946 წელს, ხოლო პირველი გამარჯვება 1959 წელს. პირველი ძალიან დიდი წარმატება, პირველი არა, მერამდენე და ერთ-ერთი ძალიან დიდი წარმატება, როდესაც ტორპედომ გაუსრო კიდეც დინამოს კლუბს, ეს არის 2000 წელი. 2017 წელში ჩვენ ასევე ვიხილეთ ტორპედოს წარმატება. მე ბიოგრაფიას ტორპედოსი თუ მივყვები ქრონოლოგიურად, ბუნებრივი ერთი გადაცემა ნამდვილად არ მეყოფა. დღეს ქუთაისელები გახდნენ აქციის მოწმენი, რომელიც გაიმართა პარლამენტის წინ. თუ რატომ გაიმართა, რას ისახავდა მიზნას და მოთხოვნები გააჩნიათ აქციის მონაწილეებს, ამას რა თქმა უნდა გადაცემის სტუდიაში მოწვეულ სტუმრებს აუცილებლად შევეკითხებით. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში სიუჟეტით, რომელიც ეკა შალამბერიძე მოამზადა და შემდეგ შევუდგებით დიალოგს. გულშემატკივრებს ქალაქის მერი გიორგი ჭიღვარია შეხვდა და აქციის მონაწილეებს გუნდის მეპატრონეების პოზიცია გააცნო. დაპირებების მეტი არაფერი არის მისგან, მისგან ხელმძღვანელობისგან თქვენსგანაც. ჩემსგან რა, მისგან. მისგან, მეპატრონისგან. მისგან. პატრონო გიორგი ახლა აქ. მე დამირეკეთ და იმიტომ რომ აქტიური ჩარევა არ შეიძლება თქვენი მხრიდან. ანუ იცით თქვენ ჩაჩავას, თქვენ იცით ჩაჩავას მხრიდან, ხო ეს ყველაფერი თქვენი მხრიდან მაინც. მე მქონდა დღეს გუნდის ხელმძღვანელობასთან საუბარი. ისინი დაკვირდნენ, რომ 2-3 დღეში ორი თვის ხელფას ჩაურიცხავენ ფეხბურთელებს, ასევე დაიწყებენ მერის დავალიანების გადახდას. 65,000 ლარი არის ჯარიმა. დღეის მოყრებით შეიძლება უფრო მეტი იყოს. დაწერის მიხედვით მას ვადები ჰქონდა თავისი და როდესაც ვადა დაარღვია, ჩვენ ავტომატურად ჩავურთეთ ჯარიმა. დღის ამბები ზალ ჩაჩავას დაუკავშირდა. როგორც ტორპედოს მეპატრონემ აღნიშნა, გუნდში 3 თვის დავალიანება. აქედან 2 თვე დაუყოვნებლივ გასწორდება. სულ არის 3 თვის დავალიანება, 2 თვის დავალიანება ამ კუჩი ეს დამთავრდება ეს პროცესი, ყველა ანგარიშების ესტანსა. შემდეგ ჩამოყავთ ფეხბურთელები სხვადასხვა გუნდებიდან, ჩამოყავთ ლეგიონერები და ფეხბურთელები ის ქუთაისში მოდის და მოვა არის უმაღლესი
ბატონ ზალ, ევროპა ლიგა გელოდება თუ ახლოეს მომავალში. ამბობენ რომ დუბლები დარჩნენ ძირითადად გუნდში და ამ ფორმით რთული იქნება რომ ღირსეულად გაიტანოთ გუნდის სახელი. რას აპირებთ თქვენ? დუბლები არ დარჩენია ქუთაისის თორემში. ამ ეტაპზე აი ამ ჯგუფში თუ ლაპარაკობთ კი ბატონო გუნდიდან ფეხბურთელები არიან დასრულებული. რვა ფეხბურთელმა დატოვა ბატონო ზალ, აქედან 3 არის ლეგიონერი. სადღაც დიახ, კარგით, მაინც დანაკლისია, ეს სერიოზული დანაკლისი, ამაზე შევთანხმდეთ. ჩაჩავა არ იზიარებს პოზიციას, რომ ტორპედოელები გუნდს ფინანსური პრობლემების გამო ტოვებენ. რამდენად ლეგიტიმურია მათი მოთხოვნები, ბატონო ზალ, ისინი ამბობენ, რომ 4 თვის განმავლობაში არ მიუღიათ ხელფასი და სწორედ ამ მიზნით ტოვებენ გუნდს და გუნდი კვლავ არის მომავალშიც დაშლის საფრთხის ქვეშ. არა, ეს არის კბილი. მე პირადად დესაუბრე გუში ჩვენს ორ ფეხბურთელს, ვისაც მე ხოლმე რომ დარჩენილიყვნენ და შევთავაზე მათსაც ფინანსურად რომ ყველაფერს გაუსწორებდი. მაგრამ მათგან იყო ესეთი პასუხი. თანხაზე არ არის ლაპარაკი, ჩვენ უბრალოდ გვინდა გადასვლა ამ გუნდებში. ანუ ფინანსური პრობლემების გამო არ ტოვებს გუნდის წევრები, გუნდს ამის თქმა გინდათ თქვენ? ნამდვილად ამის თქმა გინდა. კითხვაზე აპირებს თუ არა ის გუნდის დატოვებას ტორპედოს მეპატრონის სატელეფონო კომენტარი ასეთია. აპირებთ წასვლას ბატონ ზალ. წასვლა არის ყველაზე ადგილი, რაც შეიძლება რომ გავაკეთოთ. მე გუნდიდან რომ დავიდოს რა მოხდება? მოდით მივხვდეთ რა მოხდება. გუნდს იბარებს მერია დაბიგებული არა, საერთოდ თანხა არ აქვს, ეს გუნდი შეინახოს და რა ხდება? დაიშალა. იმიტომ რომ ხელფასები არ არის. და ფეხბურთელები არ არის, ხელფასების ვერ გადაიხდის მერია. მხარეების განსხვავებული პოზიციების პარალელურად ტორპედოს გულშემატკივრები მათი მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ხშირ საპროტესტო აქციებს აანონსებენ. ძალიან დიდი მადლობა ეკა შალამბერიძეს, რომელმაც მოგვაწოდა მოკლე ინფორმაცია. საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ფაქტებთან დაკავშირებით, როგორც ზალ ჩაჩავამ, რომელიც არის ტორპედოს პრეზიდენტი, აღნიშნა, ფინანსური დავალიანება არ წარმოადგენს მთავარ მიზეზს გუნდის წევრების გასვლისა. როგორც ცნობილია, გუნდის რამდენიმე წევრმა უკვე დატოვა ტორპედო, 4 თვიან დავალიანებას აანონსებდნენ აქციის მონაწილეები და ამბობდნენ, რომ 4 თვის მანძილზე არაუღია გუნდს ხელფასი. საინტერესოა რა სიტყვით თქვენ, ასევე საინტერესოა ჩვენი ტელემაყურებლების მოსაზრებები, ისინი ვინც ახლა გვისმენენ, თუ კი გაქვთ სურვილი, რა თქმა უნდა, დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 25 55 27. თქვენი მოსაზრება გამოთქვით ან შეკითხვა დასვით, იმიტომ რომ მე მგონი ტორპედო მხოლოდ ტორპედოს გუნდის წევრებს არ ეკუთვნის, ეს ეკუთვნის მთლიანად ქუთაისს, ჩვენს მოქალაქეებს და სრულიად საქართველოს. გისმენთ, რატომ შეიკრიბეთ დღეს მერიის წინ? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით საღამო მშვიდობისა ჩვენ ქალაქს. ჩვენი შეკრების მიზეზი იყო ის, რომ ზალ ჩაჩავა ასრულებს თავის დაპირებულ და თავის გასაკეთებელ საქმეებს. საქმე იყო ასე. თუმცა ის ასე არ თვლის, როგორც მოусმინე. დიახ, ის ახლა როგორც თვის ის თავის დაძვრენა უნდა რაღაც საქმეებიდან ბიზნესმენი არის, ენა გათქვეფილი აქვს და შეუძლია დიახ. ყველაფერი თქვას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ბიჭებმა 4 თვე ხელფასები ვერ მიიღეს, აუტანელი მდგომარეობა არის გუნდში, ბაზაზე დამწუხრებული სახეები, უმოტივაციო გუნდი და ამ ყველაფრის მიზეზი არის ზალ ჩაჩავა. რომელიც ეს რაც აი ძალიან საინტერესოა ხა თქვენ ამბობთ რომ ზალ ჩაჩავა მიზეზი, ზალ ჩაჩავამ აღნიშნა და მოусმინეთ მას ინტერვიუში, რომ თუ კი ის წავა და დატოვებს გუნდს, გუნდი ოქტომბრიდან პატრონატად და მას პირადი საქმიდან გამომდინარე არ აწყობს ამ გუნდის გუნდიდან წასვლა და დატოვება. არის ეს პირადი. რა არის ეს პირადი და თავისი პირადი აი მეგობარს აქვს. მეგობარს აქვს, სადაც წარმოდგენილი ის დოკუმენტები, საბუთები, რაც წევწერია თავისი პირადი რა აქვს. ხომასთან თქვენ გაქვთ ეს დოკუმენტაცია, შეგიძლიათ გამარჯობათ, პირველში მოგესალმებით, მადლობა. მადლობა. ყველაფერისთვის, რომ გაინტერესეთ ტორპედოს პრობლემებისთვის.
პირველ რიგში მინდა მოვუწოდო ჯერ ქუთაისელებს, რომ ყველანი აბსოლუტურად ვეტერანები, ვისაც უთამაშია და თავის დროზე გამოვლენიათ ერთგულება ქუთაისის ტორპედოსთვის, გთხოვთ უმორჩილესად ქართველ ახალგაზრდები, ჩვენ ტორპედოს ბალიშები ვართ, თბილისიდან ჩამოსული ადამიანები ვართ, რომელიც ბალიშიკო ტორპედოს ბავშვობიდან დავიდგეთ აქციები პერმანენტულ რეაგირებას, სანამ ზაალჩაჩავა არ გადადგება, იმიტომ რომ ნებისმიერი ის თუ მოვა, რა ქვია, სპონსორი ზაალჩაჩავას ხელში იგივე გაგრძელდება, არ აქვს მნიშვნელობა ვინ მოვა. პირველ რიგში ჩვენ მოთხოვნა რომ ზაალჩაჩავა დადგეს და ეხლა დავიწყებ ძირითადი გადავალ. შეკითხვები მექნება უკაცრავად, სანამ ჩაჩავა არ გადადგება, მანამ ვიქნებით და გავართავთ აქციებს. ნებისმიერი სპონსორი, ნებისმიერი თუ კი სპონსორი, აი ამ წუთას წინადადებები აუცილებლად მოვალ თქვენთან კითხვით. სანამ თუ კი სპონსორი მოვა, იგივე გაგრძელდება. მაშინ სად ხედავთ გამოსავალს? გამოსავალს ხედავთ ეკონომიკის სამინისტრო, თეატრის ფედერაცია, ქალაქ ქუთაისის მერია. ჩვენ ყავს ინვესტორები, რომელიც შეიძლება გუნდთან გუნდში მოვიდნენ, ალბათ ზაალჩაჩავა არ უნდა იყოს და ჩაერთონ მოლაპარაკებაში. ალბათ ჩაჩავა არ გააყარა მოლაპარაკებაში, იყვნენ წარმომადგენლები. შემატკივარი. ამ შემთხვევაში თქვენ სამართლებრივად რამდენად გააქვთ უფლება, რომ თქვენ მოიძიოთ ინვესტორი და თქვენ არის ინვესტორები, უბრალოდ არ მოდიან იმის გამო, რომ ზაალჩაჩავა გუნდში. იმიტომ პრეზიდენტია და აქვს მუქარაც კიდე მეორე ადამიანებთან, ინვესტორებთან, მომსვლელ ინვესტორებთან. კონკრეტულად ვინც უნდა მოვიდეს, მათი მისამართი. ანუ შუშია, იმისი რომ ეს ადამიანი, რომ მაგალითად მოვიდეს ინვესტორი, ანუ მუქარაც იყო ჩვენს მიმართ მაგალითად, ვინც გამოვიდა ტელევიზიის გასახის მუქარად ტვინერ თავებს დაგვიხვიტავთ და ესეთი რაღაცა ანონსები დაგვიანონსა, ეს მოვიდა ასეთი ისე საბუთიდან ზაალჩაჩავადა საბუთს არ შეეხება. ჩვენ არაფერს არ გვეშინია და არავის არ გვეშინია. არც ზაალჩაჩავას მუქარასი გვეშინია და არ გვაინტერესებს ადამიანი, რომელიც ქუთაის ბოდიში და ფეხებზე დაიკიდებს. აი ეს კორექტულები ვიყოთ პირველ რიგში, ძალიან გთხოვთ. შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა მოვისმინეთ ზაალჩაჩავას ინტერვიუ, მაგრამ რადგანაც ის აქ არ არის ჩვენ სტუდიაში, ბუნებრივია მასზე სხვა კონტექსტში, ანუ ცენზურული სიტყვებით ნამდვილად ვერ ვისაუბრებთ, თუ კი იქნებოდა სტუდიაში თქვენ შეგეძლოთ. მაგრამ ჩვენი სიტუაციაც ისეთი არის, გესაუბრათ. აი რა მიზანი ამოძრავებს მაშინ ზაალჩაჩავას თუ კი ბატონო. როცა მოვიდა ზაალჩაჩავა 2017 წლის ივლისის თვეში, იმის მერე ზაალჩაჩავამ შეიძინა რამოდენიმე ნაკვეთი, კერძოდ ქობულეთში, ქობულეთში, ბათუმში და ბაკურიანში. იყიდა თბილისში, კერძოდ აქვს ვაკეში სპორტული ფიტნეს კლუბი და იყიდა მიწა, რომელიც იყიდა და გააფრთხა მეორე შემდგომ თავის ახლებელთან. ჩვენ მოთხოვნა თქვენ საუბრობთ დოკუმენტაციაზე და მე მოვუწოდებ შესაბამისად ეს ინფორმაცია ზაალჩაჩავამ არ გაასაჯაროვა და თქვენ მოიპოვეთ? კი, მოიპოვეთ ჩვენ. იცით თქმა გინდათ ამ სახები რაც გუნდს ეკუთვნოდა, კარგად აუშვათ თავისი კუთვნილი საკუთრება, რომ შეეძინა ამ მილიონები, რომელიც 9 მილიონი ტორპედოს ეკუთვნოდა, ეს მილიონები გაქრა. და ეხლა ჩვენ ვერ დავიწყებთ ნამდვილად კონკრეტულად რომელ ციფრზე დადო, რა ფერზე დადო, საწაიღო მიწა იყიდა. ჩვენ ბანერიც ქონდა დღეს. ის რომ ტორპედოდან ეს თანხა გაქრა, ისე რომ 4 თვეა. ფეხბურთელებს ხელფასი არ აუღია, მწვრთნელებს როგორც ვიცი, მთლიან შტაბს პრემიებიც კი არ დარიცხვიათ შარშან ევროპა ლიგის. და ეხლაც კიდე ესეთი სიტუაციაა, გუნდი დაგვეშალა და თუ არ ცხენია იმას რომ ამბობს, რომ მე ფეხბურთელებს ვუთხარი, რომ დარჩით და ისინი არ დარჩნენ, იმიტომ რომ უნდა და როცა პირადად ერთ წამ დამაცადე, უნდა სხვა კლუბებში გადასვლა. და ეს არ არის არანაირი თურმე ფინანსური კრიზისიდან გამომდინარე. ეს არის ყველაფერი სიცრუე. მე როგორც გულშემატკივარმა, მე ვერ ავიტანე 4 თვის მანძილზე ყოველ კვირაში ტყუილი, დღეს იქნება, ხვალ იქნება, 5-ში იქნება, 10-ში იქნება. როგორ შეიძლება ფეხბურთელი, რომლის უკანაც მისი ოჯახია, მილიონი პრობლემაა, გამოდიოდეს თამაშზე, რომელსაც 4 თვეა ხელფასი არ აუღია და
ასეთ გუნდში უნდადეს დარჩენა. თან პირველ რიგში ან ყველაზე მთავარი პრობლემა აქ ის არის, რომ ხელფასი კიდეც რომ არ დაიწყოდათ, კიდევ დიდხანს დაიცვდნენ, მაგრამ არა ზაალ ჩაჩავასთან ერთად, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან ბევრჯერ გამოიჭირეს ტყუილში. გასაგებია. და არც ერთი სიტყვის არ ვჯერდა. გასაგებია, ძალიან. კიდე მინდა რომ დავამატო ბოდიშკიფტით. ტორპედოს გადარჩენის მთავარი გამოსავალი მგონია, რომ აუცილებლად დროულად უნდა მიიღოს ეკონომიკის სამინისტრომ გადაწყვეტილება ჩინელი ინვესტორების მოსვლასთან დაკავშირებით უკვე ერთი თვეა ყოველდღიურობით დასტურს მინისტრისგან, მაგრამ დასტური არ ჩანს. მე მინდა ვთქვა, რომ არც ჩინელები არ ჩანან. აი ისიც არ ვიცით ეს ნამდვილად სიმართლეს ამბობენ თუ არა, იმიტომ რომ არავის ჩინელი თვალით არ გვინახავს და რეალურად რა ხდება, არავინ პასუხს არ გცემს. ჩაჩავა გვეუბნება, რომ აი ეკონომიკის სამინისტროდან ველოდებით 2 დღეში, 3 დღეში, მაგრამ მიწელება. ძალიან დიდი მადლობა. სიამოვნებით დავუთმობ ეთერს გუნდის წევრებს და ასევე ბატონ ზაალ ჩაჩავას. საინტერესოა მათი ვერსიების მოსმენა, რას ფიქრობენ ისინი, რას დაასახელებენ მიზეზად რამდენიმე წევრის გუნდიდან გასვლისა, რეალურად რას იტყვიან და არსებობს თუ არა დავალიანება, მე მგონი საინტერესოა თვითონ გუნდის წევრებმა აღნიშნონ ამის შესახებ და თვითონ ალბათ ზაალ ჩაჩავას პოზიციაც არის საინტერესო. სიამოვნებით დავუთმობ ეთერს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასევე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 25 55 27 და თქვენი მოსაზრება გამოთქვათ ტორპედოს გუნდთან დაკავშირებით. ახლა მე ოპერატორს ვთხოვ გვანახოს გამოკითხვა, რომელიც დღეს მოვამზადეთ და შემდეგ ისევ დაუბრუნდებით დიალოგის რეჟიმში გადაცემას. ნორდკვირაში ქუთაის ევროპის თასზე თამაში აქვს პირველი ჩასატარებელი გუნდი დაცლილია დატოვებულია 16-17 წლის ბიჭები და ისინიც კი არ არიან 11 ხო და არ შეიძლებოდა რომ როგორმე ეთქვათ არ შეიძლებოდა დახმარებოდნენ რასაკეთებს ფედერაცია დაობენ რომ ფედერაციის საქმე არა როგორ არა ჩვენ ამ ფედერაციის წევრი ვართ ხედავთ გეშლება საუკეთესო ერთ-ერთი გუნდი ბოლო წლების და რა ხდება დაიშალა გუნდი ყავს პატრონი ამ გუნდს ყავს პატრონი ქალაქის ხელმძღვანელობის სახით გამოსავალს რაში ხედავთ ბატონო იმიტომ რომ თუ კი ტორპედო დაუბრუნდება ქალაქს ხელმძღვანელები ამბობენ რომ მათ არ აქვთ ის ფინანსური შესაძლებლობა რომ მუზრუნველყონ გუნდის კეთილდღეობა ეს ყველა მიცის რომ ქალაქს არ აქვს იმის საშუალება რომ ისეთი გაზრდილი მოთხოვნილებებით როგორცაა დღეს საქართველოს ჩემპიონატის გუნდები ფული დაახარჯოს მაგრამ მათი ვალი იყო სპონსორი მოენახათ მათი ვალი იყო შეეწუხებიათ ეკონომიკის სამინისტრო ვიზა ჩაჩავა მერიდან გადაიბარა გუნდიდან გაუცხვა ყველა ტიტული მოიგო გუნდმა აბსოლუტურად არაპატიებს ამას ბატონ ზაალ ჩაჩავას ქუთაისს არაზრუს არაპატიებს ადრე თუ გვიან ამ ყველაფერზე ის პასუხს აგებს ტორპედო არის ჩვენთვის საუკეთესო გუნდი ქუთაისი მამაქალაქის წარმომადგენელი გუნდი არის ერთ-ერთი ლიგის საუკეთესო გუნდი არის და ეხლა არის დაშლის პირას რადგან გუნდის პრეზიდენტი ჩაჩავა ფეხბურთელებს არ უძახავს ხელფასს. არ გვინდა რომ ეს გუნდი დაიშალოს, გვინდა რომ ჩვენი ქალაქი სულ პირველი იყოს და გვინდა რომ ჩაჩავა წავიდეს. ან წავიდეს, ან დარჩეს და ხელფასი გადაუხადოს ჩვენ ფეხბურთელებს. უნდა დავეხმაროთ. ძალიან ცუდია რომ დაიშალოს. იმხელა ტრადიციები აქვს ამ გუნდს, ისეთი ხალხი თამაშობდა ამ გუნდში და წარმატებებიც ჰქონდათ საკმაოდ რომ როგორღაც უნდა გადაწყდეს ეს რომ დაეხმარონ. დიდი პრობლემებია ტორპედოში რა თქმა უნდა და გვინდა რომ გადარჩეს ტორპედო. ჩაჩავას უნდა წავიდეს აუცილებლად გუნდიდან და უნდა დაეკისროს ის მოვალეობა რაც ეკისრება მას. იმიტომ რომ მას დავალიანებები აქვს ძალიან დიდი ფეხბურთელები იმის გუნდიდან წავიდნენ გუნდიდან რომ ფეხბურთს ვეღებუნენ რამოდენიმე თვის ჩვენ გულობის და თამაშობდნენ რამოდენიმე თვის განმავლობაში ბიჭები და გვიხარებდნენ გულს და ამიტომ დღეს გული ვთქვა ჩვენ ფეხბურთალიშიკებს და იმას მოუწოდეთ და მადლობას მოუხდით ფეხბურთელებს რომელიც წავიდნენ
უცილებელია რომ დაკვაყოფილდეს ამ ბიჭების მოთხოვნებები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შრომობენ, მე როგორც ვიცი. ძალიან დიდად გარკვეული არა ვარ ამ სფეროში, თუმცა ქუთაის ნამდვილად ჭირდება ტორპედო ჩემი აზრით. ჩვენ გვაპირდაპირ ეთერში ვართ. დიდი მადლობა იმ რესპონდენტებს, რომლებიც დაგვთანხმდნენ, თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს. ქუთაისი გულშემატკივრობს ტორპედოს, სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლებს მოусმინეთ და ერთი მესიჯი, მთავარი მესიჯი მაინც გამოიკვეთა, რომ ქუთაის სჭირდება ტორპედო. თქვენ საუბრობდით დოკუმენტაციის შესახებ, დიახ. დოკუმენტაციის შესახებ ეს რაც ვილაპარაკეთ, რა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდება საჯაროებში ამოიღოს დოკუმენტაცია, საჩაო რაც მოვიდა და რა ქონებად შეიძლება. ეს წერა თქვი, ეხლა მე მინდა ვილაპარაკო ინტერნეტთან დაკავშირებით. ხო, ბოდიში კიდე დავამატოთ იმას, რომ ეს ქონება რაც შეიძლება და მომწოდებ შესაბამის სტრუქტურებს, პროკურატურაში, ენერგიის საქმეთა სამინისტროს უყალას გამოიძიოს ეს ფული საწავიდა, რასაც ახლა მე ვიტყვი. 2018 წელს კერძოდ ტორპედო მესამე დღეს დაასრულა, მიიღო ფონდისგან 470 საქართველოს ფეხბურთის განვითარების ფონდიდან, რომელიც 250 მილიონია გამოყოფილი 5 წელზე და გადანაწილებულია თითო წელზე თითო იმაზე 50 მილიონი, თითო მოგებაზე გულს ერიცხება 20,000, ფრეზე ერიცხება 8,000, აქედან გამომდინარე 20 თამაში მოიგო ტორპედო 2019 წელს, 9 ითამაშა ფრე და გამოვიდა 470,000 ლარი. ეს ერთი. მეორე მოიგო თასი, მოიგო სუპერ თასი, ეს თანხა წავიდა და მესამე და უმნიშვნელოვანეს ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე, რომელიც პირველი ეტაპის დროს არის განსაზღვრული 180,000 евро, უბრალოდ მონაწილეობას მიიღებს და ეს ქრონიკულად დიდი დრო დაგჭირდება. მე გადავიდა მეორე ეტაპზე, გამოვარდის შემდეგ ჩემპიონთა ლიგის შემდეგ ევროპის ლიგაზე მესამე და გავიდა, რომელიც ამ ბოლო დროს ზესტაფონის შემდეგ არ გასულა ფინალებში 10 ქართული გუნდი და გავიდა ტორპედო და საქართველოს გუნდი ასახელა ქართული ფეხბურთი, მაგრამ ტორპედო კი არა. და მოვიდა ის ფული მოითხოვ, საწავიდა ის ფული, ნახევარზე მეტი, 5 მილიონი ჩანს გუნდის ბიუჯეტში, მაგრამ და საწავიდა. და 2018 წელს იყო 9 მილიონ 100,000 ლარი. და ევროპის ლიგიდან და ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო და 2 მილიონ ნახევარზე მეტი ევრო დაივისხა. ის თანხა მაინტერესებს საწავიდა და გამოიძიო შესაბამისმა სტრუქტურებმა, შინაგან სახესებმა და პროკურატურამ. მე არ ვარ იურისტი და არ შედის ჩემ კომპეტენციაში, არც გულშემატკივრია ვარ. ჩვენი გულშემატკივრის მოთხოვნაა წავიდეს ჩაჩავა, არ გავჩერდებით ჩვენ, სანამ ჩაჩავა წავა და მეორე მოთხოვნა და უმნიშვნელოვანესი მოთხოვნა, რომ გამოიძიოს ის ფული საწავიდა. გასაგებია, სერიოზული მოთხოვნები დააყენეთ. მე როგორც მანიშნებენ, პირდაპირ ეთერში ზარია, მიკავშირდებიან უკვე. შეგიძლიათ შემოხვიდეთ პირდაპირ ეთერში და დასვათ შეკითხვა, ან თქვენი მოსაზრება გამოთქვათ. გისმენთ? გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. სამწუხაროდ არ შემოდის ხმა. გულშემატკივარი, ალბათ გულშემატკივარი, ტორპედოს გულშემატკივარი გვიკავშირდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ყავს ტორპედოს გულშემატკივარი. პირდაპირ ეთერში გვინდა შემოვიყვანოთ, ტექნიკური ხარვეზია, ალბათ გამოსწორდება, ისევ დაგვიკავშირდით, ძალიან გთხოვთ. ზარია როგორც მესმის და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად შემოვა ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში და თავის პოზიციას დააფიქსირებს ტორპედოსთან დაკავშირებით, მის მოღვაწეობასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს გუნდის მუშაობა მომავალში, რა უნდა გააკეთოს პრეზიდენტმა, რა პოზიცია უნდა დაიკავოს და ზოგადად ინვესტორებთან დაკავშირებით ალბათ ექნება მოსაზრება ჩვენს თანაქალაქელებს. ქალბატონი არის ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი, ქეთა თქვენ თქვით თქვენი პოზიციის შესახებ, მაგრამ უკაცრავად მანიშნებენ, რომ ტელემაყურებელი შემოდის ეთერში, გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. არის მის სამწუხაროდ. სამწუხაროდ ვერ ხერხდება ტელემაყურებლის შემოყვანა, თუმცა ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიკავშირდებით, იმისათვის, რომ გვიყურებთ.
და იმისათვის რომ გაქვთ თქვენი პოზიცია, თუმცა ვერ ხერხდება ტელემაყურებლის პირდაპირ ეთერში შემოყვანა, იმედს ვიტოვებთ, რომ ტექნიკური ხარვეზი უახლოეს მომავალში აუცილებლად გამოსწორდება. ბატონ ქეთა, თქვენმა თანაგუნდელმა ამ შემთხვევაში თანამოაზრემ, მოდით ასე ვთქვათ, გულშემატკივარმა აღნიშნა, რომ აქციები გაგრძელდება მომავალში. თქვენ რას ფიქრობთ და სანამ უნდა გაგრძელდეს დაუშვათ როდემდე გაგრძელდება ეს აქციები? აქციები გაგრძელდება, მანამ სანამ არ მივიღებთ პასუხს, ოღონდ არა მესამე პირიდან კონკრეტულად გამოვიდეს ეკონომიკის მინისტრი ან რა ვიცი ვისაც ეხება და დაადასტუროს შინელების მოსვლა კიდევ ერთხელ ვიძახი, მხოლოდ მაგაში ვხედავ ტორპედოს. თვითონ ზალ ჩაჩავასთან გქონდა შეხვედრა და თქვენ ზალ ჩაჩავასთან კი გქონდა შეხვედრა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ყველი დაპირებების მეტი ვერაფერი ვერ. და ამ ბოლოს საერთოდ აღარ შეხვდა. ხო, ამ ბოლო დროს საერთოდ აღარ ჩანს, ანუ მე არ შეხვდა, ანუ გაგეგმილი ქონდა შეხვედრა და არ შეხვდა. აი მაგაც მოგვატყუა. დიახ, გუნდიდან წავიდა რამდენიმე წევრი, ვიცით და ისინი ალბათ სხვა გუნდებში გადანაწილდნენ. სამწუხაროდ მე ეს ინფორმაცია არ გამაჩნია. საინტერესოა მათი დაბრუნება, ჯერ პირველ რიგში მათი წასვლა გუნდიდან ალბათ გუნდისთვის არის ძალიან დიდი დანაკლისი. და ბუნებრივია ერთიც რომ გამოაკლდეს გუნდს, უკვე შემადგენლობა იშლება, მაგრამ როგორც დაანონსდა 8 თუ 9 წევრი არის უკვე გასული. აი როგორ ამ ადამიანების უკან დაბრუნებას, რა შემთხვევაში დაბრუნდებიან, ისინი საერთოდ დაბრუნდებიან თუ არა, იმიტომ რომ ცოტა ძნელია, როდესაც გადადგამ ნაბიჯს, შემდეგ უკან დაიხიო. მაგრამ მოდით კიდევ ვეცადოთ ტელემაყურებლის ეთერში შემოყვანა, ისევ გვეკავშირდებიან. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ ვისაუბროთ. გისმენთ. სამწუხაროდ ძალიან ცუდად ისმის. ფაქტობრივად არაფერი არ ისმის, მე არ ვიცი პირდაპირ ეთერში ესმის თუ არა ჩვენს ტელემაყურებელს, იქნებ ვინმე მომაწოდოს ინფორმაცია, მე პირადად არ მესმის არაფერი. კიდევ ერთხელ ხერხდება შემოყვანა ტელემაყურებლის, ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდი ჩვენს ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ მე თავად დავაანონსე, ტელეფონის ნომერი მივუთითეთ და ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ მოხდებოდა თქვენი ეთერში შემოყვანა, მაგრამ ამის საშუალება ჯერჯერობით ტექნიკურად, რა თქმა უნდა, აქედანაც ჩანს, რომ ბევრი ხალხი ფიქრობს და ყოველდღე ფიქრობს. შეიძლება იმიტომაც ხარვეზი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ეყავს, არ არის გამორიცხული. მოდით ასე ვიფიქროთ, ძალიან კარგი. ასე ვფიქრობ და მჯერა. რომ ტორპედოს ბევრი გულშემატკივარი ყავს, ნამდვილად წარწმუნებული ვარ ამაში, დიახ. ესე იგი დღეს ჩაჩავამ ჩარიცხა 2 თვის ხელფასები, მაგრამ ჩაურიცხა ფეხბურთელებს, მწვრთნელებს და როგორც ინფორმაცია მაქვს, წასულ ფეხბურთელებს არ დაურიცხა, ვინც დარჩა იმათ. რომელი ანაზღაურება მოხდა თუ კი დღეს 2 თვის ანაზღაურება დაერიცხა. ასევე მას არ დაურიცხია ხელფასი, როგორც ინფორმაცია მაქვს, ტორპედოში მომუშავეს სხვა ხალხისთვის, ანუ დაერიცხა მხოლოდ ფეხბურთელები. ყველას არა, ნუ რა დააშავეს ამ ადამიანებმა, რომლებიც დღე-დაღამე ამ გუნდს. ასე იგი გამოდის, რომ 2 თვის დავალიანება დღეს აქციის შემდეგ და მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, დღეს ქუთაისის მერმა თქვა, რომ როგორც ჩანს, მიმდინარეობს ჩინელებთან მოლაპარაკება და ჩინელებმა პირველ ეტაპზე მისცეს 500,000 ლარიო. ეს 500,000 ლარი არის ფონდის ფული, ანუ ფედერაციის ფონდის ფული და არავითარი ჩინელების ფული. მე იმიტომ ვიძახი, რომ აუცილებლად სპონსორი უნდა მოვიდეს, რომ კარგი დაუშვათ ამ 2 თვის ხელფასებით გაჩერდა გუნდი და ეს ფეხბურთელები არ წავიდნენ, ხო? აი რა იქნება 2 თვის შემდეგ? 1 თვის შემდეგ რა იქნება? შემდეგი თვის ხელფასებს საიდან მოიტანს ეს ადამიანი? როგორც ვიცი, თან მერის ხო, აუცილებელია სპონსორის მოსვლა. აი გადარჩენისთვის არის ეს მთავარი მოთხოვნა, რომ სპონსორი მოვიდეს და ამისთვის უნდა გამოფხიზდეს დროულად ქუთაისის მერიაც, მერმა ძალიან დიდი ფედერაციაც, სახელმწიფოც, აი როგორ იქნება ეროვნული ჩემპიონატი
როგორ უნდა იყოს უმაღლესი დონის თუ ქუთაისის ტორპედო არ იქნება მოწოდების სიმაღლეზე და უბრალოდ იბრძოლებს იმისთვის რომ ჩემპიონატში ადგილი შევინარჩუნოს. ბოლო 3 წელიწადში მოიგო 5 ტიტული, ასევე პლეი-ოფი ვითამაშეთ. კახაჩხეტიანის ამ გუნდმა შეძლო შეუძლებელი და ეს პირადად გააკეთა კახაჩხეტიანმა, რაც გააკეთა, რაც მოხდა. კახაჩხეტიანს აუცილებლად ყველაზე დიდი მადლობა კახაჩხეტიანს მის მწვრთნელთა შტაბს და ყველას დიდი მადლობა იმ ფეხბურთელებს, რომლებიც წავიდნენ, დააჩნენ, აი უკლებლივ ყველას, იმიტომ რომ მე ვიცი, რა პირობებში უწევდათ ბოლო თვეების მანძილზე მათ გაჩერება და თამაში. ფსიქოლოგიური პრობლემა არის ყველაზე რთული, როცა ეს პრობლემა არსებობს, ყველაზე რთულია გააგრძელო ნორმალურად არსებობა. შეუძლებელი შეძლეს, არ შემიძლია არ შევეხო ბათუმის დინამოსთან თამაშს, როდესაც 2-2 ვითამაშეთ, თან ისეთ სიტუაციაში, როცა ანუ წესით უნდა იყოს 18 ფეხბურთელი განაცხადში და ჩვენ ყავდათ 15. და შემცველი ზამინაში, შემცველი აკავდა. შემცველი კი ყავდა, მაგრამ ანუ ყველა პოზიციაზე იყო ჩვენების და თესმების მეორე გუნდის დუბლებიდან ყავდა 3 ფეხბურთელი და ანუ კახაჩხეტიანმა აი ვინსად დააყენა, ისეთი სიტუაცია იყო უკვე ანუ ხო ხდებით, ანუ ყველა ისე არ იდგა ვით სადაც თამაშობს, მაგრამ ამათმა შეძლეს შეუძლებელი და ბათუმის დინამოსთან 2-2 საოცარი ბრძოლით დაამთავრეს ეს თამაში. დიდი მადლობა და დავასრულოთ. დიახ, ერთი ფრაზა. დიახ, შეგეთქვა იყო გაჟღერდა იმასთან დაკავშირებით რომ ფეხბურთელები ვინც წავიდა, ისინი უკვე წასული არიან, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ვერაფერი ვეღარ იმას ვერ მომდენიან ეს ბიჭები უკვე თავის გუნდებში არიან და სათა ვეღარ დაბრუნდებიან. სამწუხაროდ გუნდმა დაკარგა ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ახლა სამომავლოდ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ იმაზე რომ უკვე გინდა არ გინდა ესეთი სიტუაცია ის დარჩა ისინი შევინარჩუნოთ და გავზრდეთ კიდე გასაგებია ძალიან დიდი მადლობა დავასრულოთ და თქვა ანუ დღეს გაჩავდა აი ერთი დღეს თქვა რომ მე ვაფეხბურთელს მოვიყვან და ანუ როგორ ვაფეხბურთელზე არის იცით საუბარი მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო ნამდვილად არ ვიცი მათი სახელები და გვარები ვიზი არის საუბარი მაგრამ როდესაც გუნდში ესეთ ფეხბურთელებს ესეთი მაღალი კლასის ფეხბურთელებს უშვებ ანუ აქედან დასკვნა არის რომ ანუ შედარებით ნაკლებ ბიუჯეტიანი ფეხბურთელები მოყავს. ღმერთმა დაიფაროს, რომ ტორპედომ იბრძოლოს მხოლოდ ადგილი შენარჩუნების. დაიფაროს ძალიან დიდი მადლობა. ისევ ესეთი სიძლიერე მადლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სიამოვნებით დაუთმობთ ამ თემას ისევ გადაცემას, თვითონ ზაალ ჩაჩავას აუცილებლად შეგვიძლია დაუთმოთ და გუნდის ფეხბურთის გუნდის მონაწილეებს, ასევე სხვა გულშემატკივრებს და კიდევ მინდა გავიმეორო ის ფრაზა, რომელიც ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა, ქუთაის ჭირდება ტორპედო, აუცილებელი ადამიანს, რომელიც მუშაობს, არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ტორპედო იქნება ეს თუ სხვა ორგანიზაცია, შესაბამისად მიეცეს ანაზღაურება იმისათვის, რომ მომავალში უფრო მეტი გააკეთოს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თქვენთან ერთად აუცილებლად ვუგულშემატკივრებთ ტორპედოს. დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვიკავშირდებოდით. კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავმოწმებთ. ამ წუთებში დაასრულდა შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრთან. შეხვედრაზე იმყოფებოდნენ თოქ-შოუების წარმომადგენლები, წამყვანები, ტელესახეები. მე მინდა შინაგან საქმეთა მინისტრის სიტყვებით დავიწყო. მე თუ გავხდი ხალხის თვალში სისხლიანი ჯალათი, ეს ნიშნავს, რომ ესეც ჩემი ტვირთია, რომელსაც როგორმე ვატარებ, იმისათვის, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ყველამ გაიგოს, რომ ძალადობრივად შეტევა ინსტიტუტებზე არის შეუძლებელი, ქვეყნის განვითარებასთან შეუსაბამი. მე ამ ტვირთს როგორმე ვატარებ, ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ თოქ-შოუების წამყვანებთან შეხვედრაზე განაცხადა, თუ მე ჩემმა პოლიციელებმა გადაამეტებს ძალაუფლებას, ამაზეც პასუხისმგებელი ვარ მე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმეს მივცეთ საშუალება ძალოვანი სტრუქტურების მიერ სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვა გახდეს მარგინალიზებული. რაც არ უნდა გვიწოდონ ჯალათი, სისხლის მსმელი და კიდევ ბევრი რამ, ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს, როგორც უკვე ვთქვით,
მისი თქმით, ორი ადამიანი რომ კომაშია, ეს არის ტრაგედია და ამაზეც არსებობს სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისმგებლობა, არსებობს ამ ტრაგიკული შემთხვევის ორი განზომილება, სამართლებრივი, რომელსაც მე ბოლომდე მივიყვან და პოლიტიკური პასუხისმგებლობა შტურმზე, პოლიციაზე, ორგანიზებულ ფიზიკურ თავდასხმაზე პარლამენტზე. ეს გახლდათ გიორგი გახარიას, ქვეყნის საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის სიტყვები. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მას ჰქონდა შეხვედრა თოქ-შოუების წამყვანებთან. მთელი ამ ხნის მანძილზე ჩვენ ვამზადებდით სიუჟეტს. მე ახლა მინდა შემოგთავაზოთ ეკა შალვამბერიძის სიუჟეტი, რომელიც ეძღვნება ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის პრესკონფერენციას. პრემიერ-მინისტრი მედიას შეხვდა, მან 20 ივნისს განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრა. მამუკა ბახტაძე რუსთაველის გამზირზე განვითარებულ პროცესებზე პასუხისმგებლობას, ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილის აკისრებს. მართლაც ის რაც ჩვენ ვიხილეთ 20 ივნის დილით, ეს იყო სრულიად მიუღებელი ნებისმიერი ქართველისთვის. ერი, რომელიც მთელი თავის მრავალსაუკუნიანი ისტორიის განმავლობაში იბრძვის მთავარი ფასეულობისთვის, თავისუფლებისთვის. ეს იყო უმძიმესი სანახავი, ძალიან მძიმე. და ამან გამოიწვია გულწრფელი ემოციები ჩვენს მოქალაქეებში, გულწრფელი პროტესტი. და თითოეული ჩვენთანგანი არის ამ პროტესტის სოლიდარული. ჩვენ იმავე დღესვე მივეცით ამას ძალიან მკაცრი რეაქცია. რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ძალადობა ჩვენს პოლიციელებზე, რომლებიც იცავდნენ საქართველოს პარლამენტის პერიმეტრს. ალბათ არავის აქვს იმის ილუზია, თუ რით დამთავრდებოდა ეს ყველაფერი, რომ მართლაც მოეხერხებინა ამ აგრესიულ ძალას საქართველოს პარლამენტზე მიტანილი შტურმის ბოლომდე მიყვანა. მამუკა ბახტაძემ აქციის შედეგად დაზარალებულებზეც გაამახვილა ყურადღება. ლეგიტიმური გზა გამოეყენებინა ლეგიტიმური ძალა. ჩვენ ძალიან მძიმე სურათი ვიხილეთ. და ეს იყო უმძიმესი წუთები თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. დაზარალდნენ ჩვენი მოქალაქეები, მათი ჯანმრთელობა, დაზარალდნენ ჩვენი პოლიციელები. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ის რაც მოხდა, ეს არ იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ან მისი ხელმძღვანელის არჩევანი. ეს არის მათი მოვალეობა, რომ დაიცვან მათ კონსტიტუცია, დაიცვან წესრიგი ქვეყანაში, დაიცვან დემოკრატიული ინსტიტუტები. მამუკა ბახტაძე ადასტურებს, რომ ადგილი ჰქონდა პოლიციის მხრიდან 10 სამართალდამცავს უფლებამოსილება შეუჩერდა და საქმეზე შესაბამისი საგამოძიებო მოკვლევა მიმდინარეობს. ერთად 10 პოლიციელს უკვე შეუჩერდა უფლებამოსილება, რამდენიმე მათგანის საქმიანობაში იკვეთება ნიშნები და კიდევ ერთხელ მსურს განვაცხადო. ჩვენ უზრუნველყოფთ ამ გამოძიების პროცესის მაქსიმალურ ტრანსპარენტულობას. ბახტაძემ გახარიას გადადგომის მოთხოვნაზეც გააკეთა კომენტარი. გაუწრებას ღებულობ მე და გიპასუხეთ ამასთან დაკავშირებით. გიორგის ფასეულობათა სისტემა და მორალი საზოგადოებამ კარგად იცის. ჩვენს კაბინეტში, ისე როგორც ჩვენს პოლიტიკურ გუნდში არ ყავს არც ერთი ადამიანი, რომელიც გამოეკიდება თავის სკამს. პოლიტიკური პასუხისგებლობა იმაზე, რაც მოხდა, ეკისრება მჟავრდებულ სააკაშვილს, რომელიც ამ ყველაფერს გეგმავდა და ადამიანებს, რომელმაც მოუწოდეს შტურმისკენ. მინისტრმა მედიასთან ნულოვან საარჩევნო სისტემაზეც ისაუბრა. ნულოვანი ზღვარის შემთხვევაში პროპორციული არჩევნები კიდევ უფრო მისასალმებელია, რომელსაც მე მაქსიმალურად უჭერ მხარს, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ საქართველოს პარლამენტში იყოს თითეული პოლიტიკური ძალა წარმოდგენილი, რომელსაც თუნდაც მინიმალური მხარდაჭერა აქვს საქართველოს მოსახლეობის რომელიმე ჯგუფის.
ეს ნიშნავს, რომ თითეული საქართველოს მოქალაქის ხმა იქნება წარმოადგენელი საქართველოს პარლამენტში 2020 წელს. ჟურნალისტებთან შეხვედრა პრემიერ-მინისტრმა მოქალაქეებთან დაპირებით დაასრულა და თქვა, რომ 20 ივნისს თბილისში განვითარებულ პროცესებზე სამართლებრივი მოკვლევა კანონის სრული დაცვით წარიმართება. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უსმენთ ქვეყნის პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძეს და ასევე მინდა გითხრათ, რომ პირველი ბლოკის გადაცემის სტუმრები, ტორპედოს გულშემატკივრები აპირებენ დილამდე იყვნენ მერიის წინ და იქ იქნება აქციის მიმდინარეობა, როგორც მათ განაცხადეს, არ დაიშლებიან დილამდე. დაველოდოთ მოვლენებს, როგორ განვითარდება. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები, დოქტორი, ისტორიის დოქტორი, თეოლოგიის მაგისტრი ირაკლი ლორთქიფანიძე და ისტორიის დოქტორანტი, თეოლოგიის მაგისტრი ლაშა შარვაშიძე დეისაძე. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ბატონო ირაკლი, გილოცავთ დოქტორის წოდებას და წარმატებები მინდა გისურვოთ, სწორედ ამიტომ იყო, რომ ვერ ამოვიკითხე ბოლომდე და ძალიან სულ მალე ველოდებით ასევე ბატონი ლაშას ამ წოდებას ალბათ წლის ბოლოსთვის ასეც მომიწევს დაანონსება. დღეს სამწუხაროდ გვიწევს ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის მეუფე კალისტრატეს შესახებ უკვე წარსულში საუბარი, მის 8 წელზე უკვე წარსულში გვიწევს, არაერთხელ გქონდა ჩვენ გადაცემა, ოღონდ მაშინ როდესაც ის ცოცხალი იყო, როგორ იყო მისი მოღვაწეობა, რა ვითარებაში დახვდა ეპარქია, რა მოგონებები აქვთ დღეს იმ ადამიანებს, ვინც მის გვერდით იმყოფებოდა, ცხოვრობდა და ძალიან განიცადეს მისი წასვლა. მე მგონი მეუფე კალისტრატეს წასვლა განიცადა სრულიად საქართველოს. კიდევ ერთხელ მინდა მივუსამძიმრო მის ოჯახს და ქუთაის ჩვენს დანაქალაქელებს და საქართველოს. როგორც ცნობილია, ხვალ უკვე მე-9 დღე შესრულდება მისი გარდაცვალებიდან და სწორედ აი ამ თარიღს დავამთხვიეთ ჩვენ გადაცემა. მოდით დავიწყოთ მოგონებებით იმ ადამიანის შესახებ, რომელთანაც ალბათ მთელი თქვენი ცხოვრება გაატარეთ. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. მადლობას გიხდით აი ამ გადაცემისთვის, რომელიც დაუთმეთ ის მაღალ ყოვლადუსამღვდელოესობას. პირველეს ყოვლისა მე კიდევ და კიდევ სამძიმარი მინდა უთხრა ჩვენს ქალაქს, ვინაიდან ერთ საუკუნეში კი არა, ალბათ მრავალ საუკუნეში ერთხელ მოხდება, რომ ისეთი მწყემსთავარი შეიძლება ყავდეს ქუთაის გაენათის ეპარქიას, როგორიც ბრძანდებოდა მისი მაღალ ყოვლადუსამღვდელოესობა მიტროპოლიტი კალისტრატე. მინდა სამძიმარი უთხრა საქართველოს სამოციქულო ეკლესიას, რადგან უახლეს ისტორიაში იგი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და ხვაწმოსული მღვდელმთავარი იყო. ძალიან რთულია მასზე ახლა ჩვენი მხრიდან მით უმეტეს საუბარი წარსულ დროში, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების ნახევარზე მეტი მასთან და მის გვერდით გვაქვს გატარებული და ძალიან გვიმძიმს. მე მახსენდება გასული წლის 25 დეკემბერი, როდესაც მისი მღვდელმთავრობის 35 წელი შესრულდა და ჩვენ სწორედ აი ამ სტუდიაში გადაცემა გავაკეთეთ მეუფის შესახებ და მეუფემ რამდენჯერმე უყურა შემდეგ აი ამ გადაცემის ჩანაწერს გადაცემის დასაწყისში და ძალიან სიამოვნებს ახლა თქვენ ამას რომ ამბობთ. მეუფე ისეთი თავმდაბალი და მოკრძალებული ადამიანი იყო. პირველი კითხვა მის იმ გადაცემის შესახებ იყო ასეთი: მე რატომ არ შემითანხმეთ იქ რომ მიდიოდით, შემდგომ კურთხევა რატომ არ აიღეთ და ჩემი პასუხი იყო: ჩვენ რომ თქვენთვის ეს გვერდქვა, თქვენ არ გამიშვებდით და ამიტომ ჩვენი სიყვარული ამით გამოვხატეთ. რაც შეეხება მეუფე კალისტრატეს, ძალიან კარგი ასეც რომ მოხდა. დიახ, და მისი ცოცხლეში რომ მოესწრო 35 წელზე მეტი მან არაფერი არ ისურვა და ესეც არ იყო მისი სურვილი, ჩვენ უბრალოდ ჩვენი სიყვარული გამოვხატეთ მაშინ. ქუთათელი გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე ერისკაცობაში შოთა ილიასზე მარგალიტაშვილი დაიბადა 1938 წლის 20 ოქტომბერს თელავის რაიონის სოფელ ვარდის უბანში. მან თელავის მეხუთე საშუალო სკოლა დაამთავრა, რის შემდეგაც ის სწავლობდა ატოს საინჟინრო ინსტიტუტში, ჯერ მინსკში და შემდეგ ვორონეჟში, ხოლო 1975-1980 წლებში იგი სწავლობდა თელავის პედაგოგიურ ინსტიტუტში და დაასრულა ისტორია ფილოლოგიის ფაკულტეტი. 1991 წლიდან ის ბეთანიის მონასტრის მორჩილია, 1992 წლის 6 აპრილს იგი აღიკვეცა ბერად და ეწოდა კალისტრატე, 7 აპრილს იკურთხა ბერდიაკვნად, ხოლო ამავე წლის 2 აგვისტოს ის ხელდასმული იქნა მღვდელმონაზვნად. მან მიიღო წოდებები ჯერ იღუმენისა და შემდეგ არქიმანდრიტის, ხოლო 1993 წლის 25 დეკემბერს იგი ხელდასმული იქნა ეპისკოპოსად და მას ჩაბარდა ქუთაის გაენათის ეპარქია. თითქმის 36 წელი მწყემსთავრობდა მეუფე კალისტრატე ქუთაის გაენათის ეპარქიას.
მისი მოღვაწეობა იმდენად ვრცელი და მრავალმხრივია, მას ვერ დაიტევს არათუ ერთი გადაცემა, არამედ ვერ დაიტევს ერთი სქელტანიანი წიგნი და ეს უბრალოდ იქნება მიახლოება, ცდა იმისა, რომ ჩვენ გამოვსახოთ და გამოვხატოთ მისი მრავალმხრივი დამსახურება. მეუფე კალისტრატე იყო, მე არ მინდა ეხლა ვისაუბრო ჩვეულებრივ ფორმატში, როგორც ბიოგრაფიული გადაცემა, უკვე ის აღარ არის ამ ქვეყანა და უფრო მოგონებების კუთხით მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ მისი ღვაწლი და დამსახურება უკვე საყოველთაოდ ცნობილია. სხვათა შორის უნდა ვთქვათ, რომ გაბრიელ ეპისკოპოსის შემდეგ, რომელიც 1896 წელს აღესრულა იმერეთის ეპისკოპოსი, მის შემდეგ ქუთაის ასე აღარ დაუტირებია მწყემსთავარი, როგორც იგი დაიტირა ქუთაის გარინაც ეპარქიამ და არა მხოლოდ ჩვენ ეპარქიამ, სრულიად საქართველოს. მთელი საქართველოდან მოდიოდნენ, სხვადასხვა ეპარქიებიდან მოდიოდნენ სამძიმარზე, თვით ქვეყნის პრემიერ-მინისტრი იმავე დღეს მოვიდა, როცა ის აღესრულა. და გაბრიელ ეპისკოპოსის შემდეგ მართლაც ასეთი დიდი მწყემსთავარი ისევე როგორც დატირების მხრივ, მისი ცხოვრების და მოღვაწეობის მხრივ შეიძლება ითქვას აღარ ყოლია ქუთაის გაენათის ეპარქიას და კერძოდ აი ამ დასავლეთ საქართველოს. მეუფის თვისებებიდან შეიძლება ვთქვათ, რომ ის იყო საოცრად მამაცი. მას არ გააჩნდა არაფრის შიში გარდა ღმერთისა. მას მხოლოდ ღმერთის ეშინოდა აი მასში არ იყო საოცრად არანაირი შიშის გრძნობა და მას შეეძლო რომ პირდაპირ წასულიყო მამაცურად ნებისმიერ სვლაზე, რაც დადებით შედეგს მოუტანდა ქვეყანასა და ეკლესიას. მისი აი უშიშრობის და მამაცობის გამოხატულებაა, რომ 1986 წლის აპრილში, როდესაც მოხდა ჩერნობილის ტრაგედია, მაისის თვეში ის იყო სოფლიოდან პირველი უცხოელი მართლმადიდებელი მღვდელმთავარი, რომელიც ჩავიდა ჩერნობილში და იმ რადიაციის ზონაში გვერდით დაუდგა უკრაინელ ხალხს და მე უფრო იხსენებდა, როდესაც დაუბრუნდიო უკრაინიდანო, მე რომელიც იქ ვიყავი ადგილზეო, უფრო ნაკლები რადიაცია მქონდა, როცა გამიზინჯესო, ვიდრე აქ საქართველოში ადგილზე დარჩენი ჩემ ძღოლსო. საოცრება იყო მისი გაბედულება, როცა მან ჯერ გელათის მონასტერი აამოქმედა, მერე გელათის სასულიერო აკადემია აღადგინა. ამით პირდაპირ ის უპირისპირდებოდა იმჟამინდელ საბჭოთა მთავრობას. იხსენებს, რომ ქუთაისში ამჟამად მოქმედი სამი ტაძარი, რომ ძველი ტაძრები, ეს არის საფიჩხის სასაფლაო სამების ტაძარი, ამაღლების ტაძარი და ხარების ტაძარი, ქვედაწმინდა გიორგის ტაძარი, ამათი გადმოცემაზე პირდაპირ მოსკოვში რელიგიის საბჭოს წმუნებულს ხარჩიებს მოაწერინა ხელი. აი სუფრასთან მოაწერინა ხელი და როდესაც ჩამოვიდა იგი საქართველოში და დაიწყო როდესაც ჩამოვიდა საქართველოში და დაიწყო ამ ტაძრების ამოქმედება, ადგილობრივმა მთავრობამ ამაზე ატეხა განგაში, რომ როგორ ბედავ რომ შედიხარ და მას უკვე თან ჰქონდა ჩამოტანილი დოკუმენტი. 1993 წლის სექტემბერში, როდესაც მიწურული იყო უკვე აფხაზეთის ომისა, ის თვითმფრინავით გაფრინდა აფხაზეთში მჟამდე ქალაქის მმართველთან ბატონ თეიმურაშაშვილთან ერთად და მას სხვათა შორის ახდა ტელეკომპანია რიონის გადამღები ჯგუფი ქალბატონი ნანა კუხალაშვილის და რომელიც უნიკალურ კადრებს ფლობს ამ ისტორიული მოვლენისა და მეუფე ფაქტობრივად ომის წინახაზე იმყოფებოდა ჟიული შარტავას კაბინეტში და იქ არის იმ კადრებში საოცარი სიტყვები, რომ როდესაც ის ხდება ხალხს, რომ ეუბნება ასეთ სიტყვებს: ქრიშვილო, ქრისტიანებს სიკვდილისა ნუგეშინიათ. თვითონ მეუფე იყო ასეთი, რომელსაც სიკვდილის არ ეშინოდა. ის ამბობდა, აი წლების განმავლობაში ამბობდა, რომ სიკვდილი როდესაც მოვა, ვეტყვი დაგაგვიანდა და ჩავეხუტები. უკვე ის იმენად იყო აი ამ წუთისოფლის ორომტრიალისგან, ასე ვთქვათ, დაღლილი. ჩვენ დავღალეთ ის აი ამ ორომტრიალ წუთისოფლის ორომტრიალისგან. იგივე იყო, როდესაც სამოქალაქო ომი იყო და ის კოპინარში ცოტა იქეთ აი სამტრედისკენ თვითონ იხსენებდა, რომ ტანკს გაუწექიო ძირსო, რომ შვილო არ წახვიდეო იქეთო, რომ ქუთაისში არ მოხარიყო საომარი მოქმედებები. გებოდ 2008 წლის საომარი მოქმედებები, როდესაც ქალაქის ცენტრალურზე გამოვიდა და ახოვნად გადაიხადა პარაკლისი და მიმართა ტელს, რომელიც კოპინარს იყო თითქმის მომდგარი. და ეს არცად აი არასდროს არ იყო მოწადინებული, რომ მას ქუთაისი დაეტოვებია. საოცრად უყვარდა ქუთაისი და მე მინდა ვთქვა, რომ ის იყო ჩვენი დროის ყველაზე დიდი ქუთაისელი. მიუხედავად იმისა, რომ ის არ დაბადებულა და არ გაზრდილა ქუთაისში, ჩვენი დროის ყველაზე დიდი ქუთაისელი იყო. საოცარი იყო მისი, შემდეგ ჩვენ ამაზე ვიტყვით, მაგრამ როცა ვცხოვრობთ ამ თვისებაზე, რაც სიმამაცე და უშიშრობა არის, საოცარი იყო მისი ცხოვრების ბოლო მონაკვეთი. აი ეს ბოლო ერთი თვე, ასე ვთქვათ, მან ფაქტობრივად იცოდა, რომ ის გადიოდა ამ ქვეყნიდან. ეს მას შეგნებული ქონდა, გააზრებული ქონდა, დიახ, მან იცოდა და მაისის მეორე ნახევარში მან თბილისში გაიკეთა
ქირურგიული ოპერაცია და ამ ოპერაციიდან 2 კვირის შემდეგ მან ისურვა ქუთაისში დაბრუნება. ეს მისი კატეგორიული მოთხოვნა იყო, რაზეც ექიმები არ თანხმდებოდნენ, მაგრამ მას მე როგორც ხვდები, ჰქონდა სურვილი, რომ ის არ გარდაცვლილიყო თბილისში და ქუთაისში გასულიყო ამ ქვეყნიდან. და განმოვიყვანეთ 5 ივნისს, მეც ვიყავი ჩასული თბილისში, სამღვდელოება ჩავიდა, მეც ვიყავი მათთან ერთად და 5 ივნისს გადმოვიყვანეთ რიანო მობილით ქუთაისში და ისინი დანად მზად იყო აქეთ გამხრევებდა და ერთი რამ თქვა, რომ ანდრს გიბარებთ ბაგრატის ტაძარში დამკრძალეთ. და ბოლოს ისეთი მხნედ იყო, რომ აი სანამ გონებაზე იყო ლოცვა არ შეუწყვეტია მას, ის ლოცულობდა ბოლომდე. ერთ-ერთ სასულიერო პირისით უთხრა, რომ მალე გამიყვანს ღმერთი და ზუსტად ამ სიტყვებისგან ზუსტად ერთ თვეში გარდაიცვალა. და აი ერთი მუსლიმი უკვე ეუბნებოდა მითხრეს, რომ თავი დამანებეთ ნუღარ მაწუხებთ, მე გავდივარ ამ ქვეყნიდან და მისი ამ ქვეყნიდან გასვლა იყო საოცარი აი უშიშრობით ახსოვს. როგორი მამაცურადაც მე უკვე იცოცხლა და იცხოვრა მთელი ეს თითქმის 91 წელი, ესე უშიშრად გავიდა და მას ბევრჯერ ვთქვამს, რომ შვილო იქიდან უფრო მოგეხმარებით ჩემი ლოცვებით და მე მჯერა, რომ ის თავისი ლოცვებით, რომელსაც აქ ქვეყნის სიცოცხლეშივეც არ აკლებდა, უკვე იმ ქვეყნიური ყოფიდან არ მოაკლებს თავის სამცხოს და ჩვენს ქვეყანას. ვართ, რა თქმა უნდა, ამაში. ძალიან საინტერესოა, ბატონო ირაკლი, გვითხრათ და მოგვიყვეთ იმის შესახებ, თუ რა ვითარება დახვდა მეუფეს 1993 წელს ეპარქიაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დიახ. მეც ვიზიარებ იმ წუხარებას, რაც საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წიაღში სუფევს, მისი მაღალყოლადუსამრავლესობის კუთათელი დაინათელი მიტროპოლიტი კალისტრატეს გარდაცვალების გამო და განსაკუთრებით ჩვენს ეპარქიაში. მოგეხსენებათ, საქართველოს ეკლესიის მრავალსაუკუნოვანი ისტორია არაერთ გამორჩეულ ღირსეულ სასულიერო პირებს იცნობს, მათ სახელებს, მათ ისტორიას, მათ ვრცელ ბიოგრაფიას, თუნდაც იმ კათედრაზე, რომელზედაც მეუფე მოღვაწეობდა, სამღვდელმთავრო კათედრას გულისხმობ და 1993 წლის ზოგადად საქართველოს ეკლესიის უახლეს ისტორიაში საკმაოდ რთული პერიოდი არის. სხვადასხვა პრობლემები, რომელიც ეკლესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, აი ღვთისმსახურების ნაკლებობა, ეკლესია-მონასტრები დაკეტილი, აი ესეთი ცნობილი მონასტერი, რომელიც ლაშა მახსენა გელათის მონასტერი უფუნქციო იყო ფაქტიურად. იქ როგორც ასეთი ღვთისმსახურება არ აღესრულებოდა და ძეგლის მუზეუმის სტატუსი ჰქონდა მას მინიჭებული. მეუფე როდესაც დაინიშნა კუთათელ-გაენათელ ეპისკოპოსად 1993 წელს, ზოგადად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში იმ დროს იყო სულ 13 მღვდელმთავარი და მე-14 იყო თვითონ კათოლიკოს პატრიარქი და შემდეგ 13 მღვდელმთავარი. აი წამოვიღე სპეციალურად 1994 წლის საქართველოს ეკლესიის კალენდარი, ოფიციალური გამოცემა, სადაც არის ჩამონათვალი ამ მღვდელმთავრებისა და აქ არის ბოლო მეუფე კალისტრატე, რომელიც დეკემბერში 93 წლის დეკემბერში იქნა ხელდასხმული ეპისკოპოსად და გამოუშვეს ქუთაისში. ქუთაისში რა მემკვიდრეობა დახვდა მას? თითზე ჩამოსათვლელი ეკლესია მონასტრები, მონასტრები პირობითად შეიძლება ვთქვათ, სულ მოქმედი ეკლესია იყო ქუთაისის პეტრე-პავლეს ტაძარი, ქუთაისის გორაზე მდებარე წმინდა გიორგის ტაძარი, მწვანე-ყვავილას მთავარანგელოზთა ტაძარი, ასევე მოწამეთას მონასტერი, რომელიც ფუნქციონირებდა, აი, სადაც ღვთისმსახურება აღესრულებოდა. იყო პერიოდი, აი, მანამდე 77 წელში მაგალითად საერთოდ ეპისკოპოსი არ იყო მართველი ქუთაისში და სულ 8 სასულიერო პირი მოღვაწეობდა და მეუფესაც სულ რამოდენიმე სასულიერო პირი, აი, ამ ეკლესიებში იყვნენ სასულიერო პირები, რომლებიც ფაქტიურად მთელ დასავლეთ საქართველოს წვდებოდნენ. მეუფემ ჩაიბარა ეს მემკვიდრეობა. დღეს რა გვაქვს სახელზე? აი 36 წელი ერთი ადამიანის ცხოვრება არის ხშირ შემთხვევაში, ხო? და მეუფემ 36 წელი ფაქტიურად, აი გაბრიელ ეპისკოპოსიც 1860 წლიდან იყო იმერეთის ეპისკოპოსად და ფაქტიურად 36 წელი ერთ კათედრაზე ჩვენ იშვიათი მოვლენა არის, რომ ვინმე ყოფილიყოს. და ამ მხრივ მეუფე გამორჩეული გახლავთ. დღეს სახელზე გვაქვს ჩვენ ასობით ეკლესია მონასტერი, აი 132 ტრაპეზი არის დღეს ჩვენს ეპარქიაში, ქუთაის-გაენათის ეპარქიაში, სადაც შესაძლებელი არის ღვთისმსახურების შესრულება და 150-მდე სასულიერო პირი არის. ეს დღევანდელი მონაცემებით. ჩვენ ვიცით, რომ რამოდენიმე ეპარქია, რომელიც ასევე მეუფის შემადგენლობაში შედიოდა, ვანისა და ბაღდადის ეპარქია,
ჭყონისა და სამტრედიის ეპარქია, ლეჩხუმისა და სვანეთის ეპარქია დღეს უკვე ცალკე ეპარქიებად არის და იქაც რიგი სასულიერო პირებისა რა თქმა უნდა იქ დარჩა და ეკლესია მონასტრები, რომელიც მეუფემ აღადგინა იმ ეპარქიებში დარჩა. ანუ მრავალმხრივი იყო მისი მოღვაწეობა. სასულიერო პირის პირველადი ფუნქცია რა თქმა უნდა ეს არის რომ ეკლესია მონასტრები აღდგეს, რადგანაც ღვთისმსახურება შესრულდეს იქ შესაბამისი და გაიზარდოს სასულიერო პირთა რიცხვი. ხო? რა თქმა უნდა ჩვენი ეპარქია გამორჩეული არის იმ კუთხით რომ ბევრი ძალიან ღირსეული სასულიერო პირი მოღვაწეობს ჩვენთან, რომელთაც შესაბამისი სასულიერო განათლება აქვს, სწორედ მეუფის დამსახურება არის ისიც რომ მისი მიმართება იყო ის რომ სასულიერო სემინარი აუცილებლად უნდა ქონოდა დამთავრებული სასულიერო პირს, რომელიც მან აღადგინა გაბრიელ ეპისკოპოსის მიერ დაარსებული სემინარია და დავით აღმაშენებლის მიერ დაარსებული გელათის სასულიერო აკადემია, სწორედ მეუფის დამსახურებით აღდგა. და იქ აღიზარდა სწორედ ეს კადრები, რომლებიც შემდეგ მთელ საქართველოს მასშტაბით, ასე ვთქვათ, განეფინენ. ძალიან ბევრი შეიძლება ამ კუთხით ვისაუბროთ, აი, როგორ განვითარდა, როგორ გავრცელდეს სამისიონერო მოღვაწეობა, სასულიერო პირები, რომლებიც განათლებას ღებულობდნენ, შემდეგ რა თქმა უნდა მრევლში ქადაგებდნენ ჭეშმარიტ სწავლებას, რომელსაც ეკლესია უნდა ეწეოდეს, რა თქმა უნდა და პირველი მაგალითი სწორედ მეუფე იყო ამისი, რომ რა შესაძლებლობებიც ჰქონდა სასულიერო განათლების მიღებამდე იმ პერიოდში რაც ხდებოდა ეპარქიის საზღვრებში, ესე ვთქვათ, სასულიერო პირების გაგზავნა, სხვადასხვა მდელმოქმედების შესრულება და უკვე რა თქმა უნდა ამ სასულიერო განათლების კერების აღორძინებამ ხელი შეუწყო, რომ ეს უფრო მასშტაბური ყოფილიყო. მეუფის შესახებ ბევრი შეიძლება ვთქვათ, აი მისი მოღვაწეობის გვირგვინი არის სწორედ ისიც, რომ ეს ოცნება, რომელიც არსებობდა იმერეთის ეპისკოპოსებში, მღვდელმთავრებში, რომ ქუთაისის საკათედრო ტაძარი, რომელიც ნანგრევებად იყო ქცეული, სწორედ მისი მღვდელმთავრობის დროს აღდგა. ჩვენ გვაქვს ცნობები ძველ პრესაში გამოქვეყნებული ფრაგმენტები არქივშიდაც არის ბაგრატის ტაძრის აღდგენის სურვილით დაკავებული იყო იმერეთის ეპისკოპოსი ლეონიდე ოქროპირიძე, გიორგი ალადაშვილი და სხვები, რომელთაც ოცნებად ჰქონდათ გადაქცეული, რომ ეს აღდგენილიყო და ვერ მოხერხდა სხვადასხვა დროს. მეუფის დიდი ძალისხმევით და რა თქმა უნდა იმ ადამიანების რომ მარტო მეუფე ვერაფერს ვერ გააკეთებდა ეპარქიაში რა სასულიერო პირების გვერდში დგომა და იმ ღირსეული საერო და სასულიერო ხელისუფლებას გულისხმობ და აღდგა ბაგრატის კათედრალი, სადაც სწორედ ის პირველი მღვდელმთავარი იქნება აღდგენის შემდეგ, ვინც განისვენებს იქ და რა თქმა უნდა დამსახურებლად ეკუთვნის მას. მანამდე ვიცით რომ გარკვეული პერიოდი ღია ცეცხლში აღესრულებოდა ღვთისმსახურება, აღდგენის შემდეგ უკვე 2012 წლიდან მეუფე პეტრე-პავლეს საკათედრო ტაძრიდან იქ გადავიდა სამღვდელმთავრო კათედრა და იქ აღასრულებდა ღვთისმსახურებას. სასულიერო სასწავლებელი გელათის აკადემია და სემინარია ვახსენე, სწორედ ეს იყო უდიდესი, აი არაფერი რო არ გაეკეთებინა მეუფეს, რაც დახვდა ის მემკვიდრეობა, მხოლოდ ესკმაროდა სასულიერო სემინარიის აღდგენა, გელათის აკადემიის აღდგენა და ბაგრატის ტაძრის. აი ეს სამი იქნებოდა მის ბიოგრაფიაში ყველაზე დიდი ფუნდამენტი, რომელიც შეიძლება მან დაადო, ასე ვთქვათ, რომელსაც ისტორია რა თქმა უნდა არ დაივიწყებს და მეუფის 8 წელს ნამდვილად ისტორია შეაფასებს. დიახ, აი მახსენდება სიცოცხლეში, როდესაც ჰქონდა მის სიცოცხლეში გადაცემა, ასევე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, ჩვენ ახლაც გვაქვს საშუალება და შემდეგ ვიტყვით, რომ ფოტოებზე დაკვირვებით ახსნათ თუ სად რა არის, რატომ არის გადაღებული, სად იმყოფებოდა, გვახსოვს ეს ყველაფერი და აი ხა ძალიან დასანანია რომ წარსულში ვსაუბრობთ, მაგრამ ძალიან სასიხარულოა მის ღვაწლზე ამდენს რომ საუბრობთ და მე მგონი ეს გადაეცემა თაობებს და მეუფე კალისტრატე უკვე დიდი ასოებით და ოქროს ასოებით არის ჩაწერილი საქართველოს ისტორიაში და ეს უკვე ისტორიაა და ეს უკვე ფაქტია. თქვენ ისაუბრეთ მეუფის პიროვნულ თვისებებზე, რამდენად მამაცი იყო ის. სხვა თვისებებიც. დიახ, აი საინტერესოა, კი მე ბატონო. ხა ოპერატორს ვთხოვოთ, ამ პირველი ნაწილი ფოტოებისა გაგვაყოლოს და თქვენ ბოლოს ჩვენი საუბარი განვაგრძელოთ. კი ბატონო. მეუფე იყო, როგორც თქვენ ამბობთ, უკვე არის დიდი ისტორიის საკუთრება. აი გამოჩნდა კიდეც ფოტოზე. დიახ, ეს ფოტო არის ჩემი გადაღებული ბაგრატის ტაძარში, როცა ის წმინდა ზიარებას ამზადებდა მორწმუნეებისათვის. 2016 წლის ნათლისღების ფოტოებია ესე. დიახ.
და მეუფის ფოტო ეს არის 1990 წელი სოლომონ მეორის გადმოსვენება ეს ფოტო გუშინ გავრცელა პირველად ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტმა დიმიტრიმ და ეს ფოტო უცნობი იყო. აქეთ ცნობა სერგო ვარდოსანიძის მიერ გამოცემულ საქართველოს ეკლესიის ასწლოვან მატიანეს მეუფე კალისტრატი. ნახატი გეგონება. დიახ. ეს მისი ზიარება, როდესაც აქ ჩანს მისი მლოცველის სახე. მისი გამომეტყველება ლოცვისა, როგორი მლოცველი იყო. როგორი ხმა, გამორჩეული არის, რა თქმა უნდა, ზოგადად სასულიერო პირის ცხოვრებაში ღვთისმსახურება და მეუფე ამით გამორჩეული იყო. ჩვენ გვახსოვს ის წლები, როდესაც ის ყოველდღიურ ღვთისმსახურებას აღასრულებდა. აი, ორშაბათს პარაკლისი ტარდებოდა ქუთაისის პეტრე-პავლეს საკათედრო ტაძარში, სამშაბათს და ოთხშაბათს ხარების ტაძარში. ხუთშაბათს ან ზემოთ გორაზე მდებარე ან ქვედაწმინდა გიორგის ტაძარში. პარასკევს ორი პარაკლისი ტარდებოდა ბაგრატის ტაძარში, ღიაცის ქვეშ. შაბათ-დილის დილით ღვთისმსახურებას, დილით ლიტურგიას აღასრულებდა გელათის მონასტერში, ერთი პერიოდი მოწამეთას მონასტერშიც, შაბათ-საღამოსვე პეტრე-პავლეს საკათედრო ტაძარში ლოცვას აღასრულებდა, კვირა-დილით პეტრე-პავლეს ტაძარში წირვას აღესრულებდა და კვირას ავტოქარხანაში ამჟამად მაცხოვრის შობის სახელობის ტაძარი არის. იქ აღასრულებდა მშენებლობის პერიოდი, ვიდრე დაიწყებოდა პარაკლის და ეს მთელი კვირა იყო დატვირთული აი ღვთისმსახურები და ამის გარდა რა თქმა უნდა ის ადმინისტრაციული საქმიანობა, რომელიც მღვდელმთავარს ევალება. გამორჩეული იყო აი ჩვენ მომსწრე ვართ ახლა ვინც საკურთხეველში მსახურობს რომ როგორ ლოცულობდა მაგალითად ფსალმუნებს კითხულობდა ხოლმე როგორც რიგითი ადამიანი ზიარების წინა ლოცვებს როგორ კითხულობდა ფოტოებიც გვაქვს შესაბამისი გადაღებული სადაც დაფიქსირებული არის ეს კადრები აი ირაკლიის ისტორიის საკუთრება 2016 წლის ეს ფოტო იყო ხოლმე შემთხვევები როდესაც ფოტოებს არ გვაღებინებდა აი როდესაც გადავედით პეტრე-პავლეს ტაძრიდან ბაგრატის ტაძარზე ვთვლობდი რომ აი ყველა კვირის წირვა დაგვეფიქსირებინა ფოტოების სახით და საბედნიეროდ ჩამოგჩა ეს კადრები მე უკვე ესე იგი საოცრება რა იყო წირვაზეა საერთოდ არ ჯდებოდა ჩვენ ჩამოვიქანცებოდით აი ახალგაზრდა ბავშვები ჩამოვიქანცებოდით დავჯდებოდით მე უკვე არ ჯდებოდა დავალებოთ თავი ახლა დღის წირვას სააღდგომო ღამისთერვა აი როგორი რთული იყო ხანდახან ჩამოგვეძინებოდა სანამ მე უკვე არ ეზიარებოდა ის არ დაჯდებოდა იდგა ტრაპეზთან ამაყდა მხნეთ სხვათა შორის მახსენდება მისი ბოლო წირვა რომელიც მან შეასრულა საერთოდ მის მალე წირვა არ შეასრულებია ეს იყო წლევანდელი შობის დღესასწაული როდესაც მან ბოლოჯერ წირა ღამისთევით წირა სხვათა შორის ის უკვე უზურად იყო მას უკვე აღარ შეეძლო ისე მხნეთ როგორც მანამდე მაგრამ მიუხედავად ამისა მან კიდევ ერთხელ გამოიჩინა ღვთისმოსაუბრის დიდი მაგალითი და კვლავ ფეხზე მდგომა ისე რომ ჩვენ ვისვენებდით და ის არა მან ისე შეასრულა წირვა. რაც შეეხება მეუფის კიდევ სხვა თვისებებს ის იყო საოცრად თავმდაბალი და უბრალო. ერთი ასე ფაქტს გავიხსენებ აი მინდა რომ ცოტა ესე ვთქვათ უკვე შინაურ ფორმატში გადავიდეს იმიტომ რომ მეუფე უფრო ახლოდან მინდა გაიცნოს ხალხმა იმიტომ რომ კი იცნობდნენ მაგრამ მისი სიმდაბლე ცნობილი იყო მაგრამ აი შინაგანად ის კიდევ უფრო თავმდაბალი იყო ვიდრე ამის აღქმა შეიძლებოდა. ერთხელ სვეტი ცხოველში ვიყავით, სვეტი ცხოველობა იყო, მე და ირაკლი ვიყავით სხვა მანქანით და მე უკვე ერთ-ერთი სასულიერო პირის მანქანით და ისე მოხდა რომ აი მანქანაში სადაც მე უკვე იჯდა, მანქანას გაუფუჭდა საბურავი. და ნუ სხვა გზა არ იყო, უნდა ჩასულიყვნენ თბილისში და ახალი საბურავი შეეძინათ. და მანამ სანამ ესე იგი მეუფის მანქანისთვის ჩამოიტანდნენ საბურავს, წავიდნენ ამისთვის იმ მანქანით, რომელშიც ჩვენ ვისხედით და ჩვენ ჩავსხედით დროებით მეუფის მანქანაში. ანუ მეუფე ირაკლი და მე მეტი არავინ. და ამ ძღოლი, არა, ძღოლი მართავდა, მამაო იყო, წავიდა თბილისში და ჩვენ ჩვენთან იდგა საჭესთან ისიც რომ ჩამოიტანოს საბურავი. ამ დროს სვეტი ცხოველების წირვა რომ დამთავრდა, იქვე მცხეთაში იმართებოდა დიდი სუფრა ტრაპეზი, სადაც ისხდნენ პატრიარქი, მღვდელმთავრები და მეუფეც მიწვეული იყო რა თქმა უნდა და შენ შემთხვევაში თავმდაბა უწევდა და მეუფემ ამ დღეს ატმოღაც ისე სხვა დროსაც აკეთებდა ასე უარი თქვა ტრაპეზზე წასულიყო აი ამ დიდებულ ტრაპეზზე და როდესაც ესენი წავიდნენ საბურავი ჩამოსატანად სახელდახელოდ გამზადებული მოკრძალებული ტრაპეზი ჰქონდა თვითონ წამოღებული
აი ეს შვილო ერთ-ერთო შევექცეთ ამას და ეს იყო საოცრება როცა ვიცოდით რომ იქვე ცხეთაში იყო დიდებული ტრაპეზი სადაც ყველა ერთად საძინებდა მე ჩვენთან ერთად სახელდახელოდ წამოღებული მცირე ტრაპეზით შეეცეოდა თავის მანქანაში მის ორ სტიქაროსთან ერთად ეს იყო საოცარი უბრალობის მაგალითი ერთხელ მაგზენდება ესეთი შემთხვევა რომ 18 დეკემბერს საბაობა არის და გელათში ვიყავით იქ საბას ტაძარი არის და მე ვერტოს 19 დეკემბერი ნიკოლოზობა არის და ლოცვა უნდა ჩაეტარებიან ნიკოლოზობის ლოცვა მეუფეს და მე ვუთხარი რომ ეპიდაპირ ვერ წაუყვებოდი იმიტომ რომ თან სტიქარი არ მქონდა და სახლში ჩავალ მეთქი მეუფე ავიღებ სტიქარს და მოვალ ლოცვაზე და არა რატომ უნდა ჩახვიდეო შენ და მეც აგიყონ სახლშიო წამოგაღებინებ თვითონ დაჯდა თვითონ იჯდა საჭესთან აი ძალიან მე ხერხულ ახლა როგორ შევაწვა არა რატომ უნდა გაწვალდეო და როცა მივახობით ჩემს კორპუსს უთხარი მომერიდან მივთხარი შიგით მუშებგანდებით მე კაი ხავე ჩამოვა არა მიგიყვან ბოლომდეო და საოცრება იყო ეს ამხელა მიტროპოლიტი კაცი ის იჯდა ჩვეულებრივ ნაცრისფერ ვოლგაზე და ამით შემიყვანა ეზოში და ჩემი მეზობლები უცხებდნენ ვინც შეხედა იქ ბავშვების გაოცებით აი ეს იყო მისი პიროვნული შინაგანების და რა დაგავიწყეთ რომ ძალიან უბრალო მუდამთავარი და ამოდენა სტატუსი აი თქვენ ახსენეთ ვოლგა ნაცრისფერი ვოლგა და მეც მაქვს გასახსენებელი სხვათა შორის ტელეკომპანია რიონში მეუფესთან ზოგადად რელიგიურ სიუჟეტებთან დაკავშირებით მიდიოდა მარინა გამყრელიძე და ხათუნა გეგენიძე ეს ორი ჟურნალისტი რომლებიც ძირითადად მუშაობდნენ ამ თემებზე მე მომიწია მეუფესთან და ამ თემებზე მუშაობა როდესაც ვიყავი ტელეკომპანია ივერიონში და ძალიან კარგად მახსოვს ივერიონში აი მისი სანამ ახლა თქვენი მანქანა მოვა ან სანამ თქვენ რამეს ჩამიჯექით მანქანაში და როგორ მახსოვს საჭესთან თვითონ იჯდა ზუსტად იმ ნაცრისფერ ვოლგაზე როგორ მოგზალებით ვფიქრობდით ჩაუჯდეთ თუ არ ჩაუჯდეთ თან უნდა წაგვიყვანოს თვითონ გადაღებაზე საეკლესიო გადაღებაზე და თქვენ წარმოიდგინეთ შემდეგ თვითონვე დაგვაბრუნა უკან ახლა თქვენ მანქანის თავი არ გექნებათ ვაკო და მე თვითონ მიგიყვანთო ტელევიზიაში თან მიდამანებეთ არ გექნებათ არც ტაქსის ფული აი ისე მახსოვს ეს უბრალოება და ეს არ იყო მხოლოდ ერთხელ. არა, ეს იყო საოცარი თავდაბლობა. ასევე უნდა ითქვას მეუფის საოცარი მიმტევრობის შესახებ. ის ისე წავიდა ამ ქვეყნიდან 36 წლოვანი ღვაწლის შემდეგ, რომ მას სასულიერო პირი არ დაუჟია და არ განუკვეთავს. ანუ არ დაუჟია სასულიერო პირი. და აი ეს იყო მისი საოცარი მიმტევრობა. მან იცოდა ბევრი რამე. იცოდა ის, რომ შეიძლება ვიღაცა იყო ისეთი შეცდომილი, რომ მისი დასჯა იყო აუცილებელი, მაგრამ მას ჰქონდა ასეთი მიდგომა და ამბობდა, შვილო, ადამიანი როცა მძიმე ცოდვაშია, მას რა უნდა მოუფიქროთ ისეთი, რასაც ისაკეთებს, ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ამ მდგომარეობიდან. და თუ შეიძლება რომ იმ სურათების მეორე ნაწილიც გავუშვათ და კამერებად გავაგზავნოთ. რა თქმა უნდა, ოპერატორს თხოვრო ახლა ფოტოების ნაწილი გვაჩვენოს, რომელიც გვაქვს მომზადებული. როდესაც ბაგრატის ტაძარზე სხვადასხვა დელეგაციები ჩამოდიოდნენ ხოლმე, ხშირ შემთხვევაში არაოფიციალური აი მოსალოცად ან ექსკურსიები და თუ კი მათ სასულიერო პირები მოყვებოდნენ, როდესაც მეუფეს ნახულობდნენ, ყოველთვის აღნიშნავდნენ, რომ მსგავსი უბრალოება ჩვენს ღვთისმთავარში არ გვინახავს. იყო ხოლმე შემთხვევები, როდესაც მაგალითად ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოდიოდნენ, სასულიერო პირები ამბობდნენ, რომ როდესაც გვაკურთხა ჩვენმა ღვთისმთავარმა, მის მერე მას არ შევხვედრებათ. და მეუფის თავმდაბლობით ყოველთვის გაოცებული ბრუნდებოდნენ უკან, რადგანაც ყოველთვის უბრალოდ უშუალოდ ხვდებოდა მათ. გამორჩეული იყო იმ კუთხით, რომ აი მაგალითად ღვთისმსახურების დროს სამღვთისმთავრო ღვთისმსახურება ზოგადად ისეთია, ცოტა ხმაურიანი არის, გადაადგილება გვიწევს ხოლმე სტიქაროსნებს და ასე შემდეგ. მაგრამ აი არ მახსოვს, რომ რაიმე სერიოზული საყვედური როდესმე ეთქვა. რომელიმე სტიქაროსნისთვის. ამ კუთხითაც ძალიან გამორჩეული. აი საინტერესოა, წიგნის გამოქვეყნებას ხო არ აპირებთ დაუშვათ მეუფეს ღვაწლის ბიოგრაფიის შესახებ. 35 წელი შესრულდა მისი მღვდელმთავრობიდან, ჩვენ მიუძღვენით გადაცემა თქვენს ეთერში, აღნიშნეთ წეხან. მაშინ დაგეგმილი ჰქონდა, რომ გამოგვეცა წიგნი, სადაც იქნებოდა მისი ბიოგრაფიული ცნობები, ზოგადად ეპარქიის ისტორია, დაარსებიდან დღემდე თავისი ფოტომასალით. ფაქტიურად ეს წიგნი მე პირადად დასრულებული მაქვს, მაგრამ
მან ძალიან ასევე გვინდოდა კონფერენციის ჩატარება, სადაც ამაზე იქნებოდა საუბარი, მაგრამ ესეთი რამ მითხრა, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, როდესაც შეუსრულდა აღსავტრებიდან 40 წელი, არანაირი ოფიციალური ღონისძიება არ გამართულა, ამიტომ მე ღირსად ვერ ჩავთვლი თავს, რომ რაიმე განსაკუთრებული ჩემს შესახებ ჩავატაროთ. კონდეს ეს მასალები მითხრა და შეიძლება როდესმე გამოიცეს და ნამდვილად მაქვს გეგმაში, რომ უახლოეს მომავალში კიდევ რაღაც მასალები შეემატება უკვე მისი გარდაცვალების შესახებაც და აუცილებლად მონოგრაფიის სახით გამოიცემა. კიდე აქვს ჩაფიქრებული სხვადასხვა პიროვნებებს, რომ გამოიცეს იგი, მათ შორის ლაშაც გეგმავს, რომ მოგონებების სახით გამოიცეს და შეიძლება რომ რამოდენიმე წიგნი, აი მისი ღვაწლი იმდენად დიდი არის, ერთი წიგნი მას ნამდვილად ვერ დაიტევს. ეს წიგნი იქნება ფაქტიურად მისი ცხოვრების ზოგიერთი ეპიზოდი, მისი ქადაგებები და უზღვავი ფოტომასალა, რომელიც მას ჰქონდა და ნაწილი გვაქვს ჩვენ მოპოვებული და ნაწილს კიდევ ალბათ მოვიპოვებთ, რომ გავამდიდროთ ეს წიგნი. დიახ. მეუფეზე კიდე ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, ჩვენ უკვე პიროვნული წუხარებიდან და მოგზაურობიდან გავუმდინარებ საუბრობთ. იმისი მგდომთავრობა იყო ძალიან ბევრი ქარტეხილებით ასავს. მას ყავდა ასევე ოპონენტებიც, მაგრამ ეს გარდაუვალია ზოგადად ცხოვრებაში. მაგრამ ეს ოპონენტები ხშირ შემთხვევაში იყვნენ როგორც ცივის წარმლების პოზიციაში მყოფები. მეუფეს ჰქონდა როგორი მიდგომა ადამიანის მიმართ. ის არ იყო ორიენტირებული და მიდრეკილი ადამიანის დასჯაზე. ის იყო აი მიდრეკილი, მაგრამ ადამიანი გამოეყვანა იმ ცუდისგან. აი ამისგან იყო მიდრეკილი მეუფე და უნდა ვთქვათ, რომ მან ეპოქა შექმნა. და ნებისმიერი მგდომთავარი, რომელიც აი ამ კათედრაზე მოვა და რა თქმა უნდა ამ კათედრაზე სიცოცხლე გაგრძელდება, მოღვაწეობა გაგრძელდება მეუფის ლოცვით, ნებისმიერ მგდომთავარს უკვე მოუწევს მოღვაწეობა როგორ იცით, რომ ის აუცილებლად იქნება მეუფე კალისტრატეს ჭრდილში. ვისაც უნდა როგორ გუნდა ისე გამიგოს, არავის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ მეუფე კალისტრატეს ჭრდილში ნებისმიერი მგდომთავარი, იმიტომ რომ აი ერთი რამე გენათის სასულიერო აკადემიას ვეღარავინ აღადგენს, იმიტომ რომ მეუფემ აღადგინა, ქუთაისის სასულიერო სემინარიაზე ვეღარავინ აღადგენს, იმიტომ რომ მეუფემ აღადგინა, ბაგრატის ტაძარზე ვეღარავინ აღადგენს, იმიტომ რომ მეუფემ აღადგინა. საქართველოს ეკლესიის 6 ეპარქიას ვეღარავინ აღადგენს, იმიტომ რომ მეუფემ აღადგინა, სოლომონ მეორეს ვეღარავინ გადმოასვენებს, იმიტომ რომ მეუფემ გადმოასვენა, ექვთიმე გაენათას ვეღარავინ გადმოასვენებს, იმიტომ რომ მეუფემ გადმოასვენა. აი ამოდენე ეპოქალურ მოვლენებს უკვე სხვა გააგრძელებს ისე, რომ ის აუცილებლად იქნება გამგრძელებელი იმ დიდი ეპოქისა, რომელსაც 1993 წლიდან დაედო საფუძველი და მე კიდევ ერთხელ ჩვენი დიდი მწუხარება მინდა გამოვთქვათ და ჩვენ ახლა რა რეჟიმში ვართ, აი მოკლედ გეტყვით. ჩვენ ვართ ამ წუთას რეჟიმში, რომ ჩვენ ახლა სწავლობთ ცხოვრებას მეუფის გარეშე. აი ჩვენ აი ამ რეჟიმში ვართ ესე და ჯერ ვართ იმ რეჟიმში, რომ აი უნდა გავითავისოთ ეს და შეგუება შემდეგ იქნება. და მე ვიცი რომ როგორც მეუფე ამბობდა სიცოცხლეში მისი ლოცვები არასდროს მოაგდება ქუთაისს და საგულისხმოა ის ბაგრატის ტაძარში დაიკრძალა სამხრეთ მხარეს, ანუ ქალაქის მხარეს. ის გადმოჰყურებს იქედან ქალაქს და მარადის დალოცავს თავის სამწყსოს, სადაც თვითონ თავის სურვილით აირჩია სამუდამო განსასვენებლი. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. და ხოლმე აი ესე გამონათქვა მიქონდა რომ ადამიანიო ტაძარში რომ მოდისო სარკეშიო 10 ჯერ ჩაიხედება ხოლმეო და ერთხელ გულშიდაც უნდა ჩაიხედოსო. ხო და ალბათ გულში რო ჩავიხედავთ, ყოველთვის იქნება მეუფის ადგილი წარუშლელად ჩვენს გულებში, ვინც ვიცნობდით მას, ვისაც წლები გვაკავშირებს მასთან. მე პირადად ფაქტიურად 20 წელი არის, 19 წელია მისის თქაროსანი ვიყავი ბავშვობიდან და არის კიდე ადამიანები, რომლებიც ჩემზე ადრე იყვნენ მასთან და გარკვეული მოგონებები აკავშირებს მათთან და ფაქტიურად რა თქმა უნდა ის ადამიანები არ დაივიწყებენ და ზოგადად ისტორია არ დაივიწყებს მის ღვაწლს, რომელიც მან გასწია ჩვენი ერისა და ეკლესიის წინაშე. როგორც ვიცი, მე უკვე თქვენი შვილიშვილის ნათლია იყო. დიახ, ჩემი შვილიშვილის ნათლია და მეც სწორედ ეს მინდოდა და დამესრულებინა იმით, რომ რამდენად სასიხარულოა, რომ აი თქვენაირი ადამიანები დღეს აი ესეთი სითბოთი და სიყვარულით იხსენებთ მეუფეს. თქვენ არასოდეს არ დაივიწყებთ და თქვენაირები მის ღვაწლს
ნაწილს ის სარკეში ჩახედვა აუცილებლად ჩაახედებს ადამიანს მეუფეს სიტყვების მიხედვით მის გულში და იქ ალბათ ყველას გულში თუ კი ვინმე იცნობდა მეუფეს არის მეუფეს მიმართ უდიდესი სიყვარული და ეს სიყვარული გაგრძელდება აბსოლუტურად გეთანხმებით რომ მვერაზე ადამიანების ჭრილ ქვეშ გვიწევს ხოლმე ცხოვრება ჩვენ ვისი ჭრილს ქვეშ შეგვიწევს მაგრამ ეს ჭრილი გვიფარავს ზედმეტი მცხუნვარებისგან ზედმეტი წვიმისგან ზედმეტი სიცივისგან და მე მგონი ეს ყველაფერი კიდევ უფრო სასარგებლოა ანუ მეუფე თავისი ჭრდილით სარგებელს კიდევ უფრო მეც მოუტანს ვიდრე გონია მას რომ ვინმე მავანს რომ შესაძლოა ასე არ იყოს აბსოლუტურად სწორი თქვით ლაშა მეუფე არის ჩემი შვილიშვილი ის ნათლია ასევე ქალბატონი თამარის შვილიშვილის ნათლია და არაერთი ადამიანის ნათლია ჩვენი ნათლობა ძალიან უცნაურად მოხდა ჩემი შვილიშვილის ნათლობა მდინარე რიონის პირას ძალიან მარტივად უბრალოდ დასამახსოვრებლად ყოველგვარი პომპეზურობის გარეშე, მაგრამ იქ იდგა ბუმბერაზი მეუფე და მე მადლობელი ვარ უფლის რომ ამ ადამიანთან ასე დაგვანათესავა და ძალიან დიდი სიყვარულია ჩემს გულში პირადად. კიდევ ერთი რამ მინდა ვუთხრა ტელემაყურებლებს, როდესაც მეუფე გარდაიცვალა, მაშინ მიწევდა გადაცემა სწორედ მე დაუკავშირდი ლაშას და რა თქმა უნდა ვთხოვე ირაკლისთან ერთად მოსვლა, მაგრამ ლაშამ ტელეფონში ძლივს გამცა პასუხი და უკვე იქ გასაგები იყო რომ ამ ადამიანებს აქ მოსვლის არც სურვილი და არც საშუალება ემოციებიდან გამომდინარე და მათ გულში რაც და სულში რაც ხდებოდა იქიდან გამომდინარე გაუჭირდებოდა წარმატებები მინდა გისურვოთ ახალგაზრდებო მეც ვისურვებდი თქვენნაირი ახალგაზრდების გვერდით დგომას მაგრამ თქვენნაირი ახალგაზრდები რომ ვინმეს დაუდგეს გვერდით ის ვინმე უნდა იყოს ძალიან მაღალი და ბუმბერაზე უღრმესი მადლობა ამინ უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ტელემაყურებლებს მე დარწმუნებული ვარ ისინი ინტერესით ადევნებდნენ ჩვენს გადაცემას თვალყურს მე გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე Toda.